ევროპის ლიდერები ვერ ხვდებიან, რომ ამერიკაში, ჩინეთსა და ზოგადად მსოფლიოში შეიცვალა რეალობა ფაქტობრივად, მათ მუსიკა გამოურთეს და ცეკვას მაინც აგრძელებენ. ნუ ლაპარაკი არის ნახეთ, რომელ ევროპულ ლიდერებზეა, ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრზე, გერმანიის ხელმძღვანელებზე, საფრანგეთის სხვები. ჩვენ ვინ მოგვწონს და ვინ არა, ამაზე კი არ არის ლაპარაკი. აი ექსპერტი ამ სათაურით რო დაწერს, აი ევროპის ლიდერები ვერ ხვდებიან. ეს ხვდება. ევროპის ლიდერები ვერ ხვდებიან. ვერავინ, ნუ ესენი ტვინგაყინულები არიან, აი მისი აზრით ევროპის ლიდერები ვერ ხვდებიან და აი ასეთი ხალხი ყავს ბიძინა ივანიშვილის გვერდით, რომ ამერიკასა და ჩინეთს, ამერიკაში, ჩინეთსა და ზოგადად მსოფლიოში შეიცვალა რეალობა. ფაქტობრივად მათ მუსიკა გამოურთეს, ანუ ევროპის ლიდერებს, ევროპას მუსიკა გამოურთეს და მაინც აგრძელებენ ცეკვას. ნუ რა ვიცი, რა გითხრათ ახლა. აი ასეთი ექსპერტები რომ არიან ქვეყანაში და ასეთი ხალხი რომ უყვარს ბიძინა ივანიშვილს, იმიტოა დანგრეული და დაქცეული ეს ქვეყანა. მე ვიმეორებ.